გამარჯვებით დასრულდა ევროპის ჩემპიონატი თავისუფალ ჭიდაობაში, პრაქტიკულად სულ რამდენიმე დღის წინ დამთავრდა, სადაც ჩვენი ნაკრები საკმაოდ წარმატებითაც გამოვიდა, თუმცა ბუნებრივია, რომ რაღაც გარკვეული პრეტენზიები თუ უკმაყოფილების შეგრძნებები ყოველთვის ექნება, როგორც კომაქს, ასევე თვითონ ფედერაციას, საკუთრივ მწვრთნელებსაც. როგორი იყო ეს ჩემპიონატი ჩვენთვის? რამდენად შეასრულა გუნდმა დასახული მიზნები, რას გეგმავდნენ და მიუღეთ თუ არა ეს შედეგი? ამ ყველაფერზე დღეს ჩვენ გვესაუბრება საქართველოს თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელი, ბატონი ლევან ჩერტკოევი. და პირველი შეკითხვით ჩვენ გვინდა მასთან გადავიდეს სწორედ აი ამ აღნიშნულ თემაზე. რამდენად ვრცანდებით, ბატონო ლევან, კმაყოფილი ჩვენი გუნდის გამოსვლით და რას ელოდებოდით ბუდაპეშტში წასვლამდე? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ზოგადად თუ შევაფასებთ ერთი სიტყვით, კმაყოფილი ვართ, იმიტომ რომ ავიღეთ 6 მედალი და ეს ძალიან ბევრ ქვეყანას იქ ყოფს ამის ნახევრის აკეთების საშუალებას არ ქონდა, ამიტომ არ შეიძლება ვიყოთ უკმაყოფილოები, მაგრამ ჩვენი კმაყოფილება არის ლიმიტირებული იმის გამო, რომ ჩვენ ყოველთვის მეტი გვინდა. ჩვენ ვიცით, რომ შეგვიძლია მეტი და იქ უბრალოდ რამოდენიმე ესეთი ასპექტი, რომელიც ვერ დაჯდა ისე, როგორც გვინდოდა, ამან განაპირობა, რომ ავიღეთ 6 მედალი. და სინჯების მიხედვითაც მედლები შეიძლებოდა ყოფილიყო უკეთესი, თუმცა 6 მედალი, აქიან ერთი ოქრო, რაც თავარია ყავს ევროპის ჩემპიონი, 4 ბრინჯაო და 1 ვერცხლი, ხო? აი ეს ჩვენი მონაგარი მთლიანობაში არ არის სუდი. უბრალოდ ჩვენ ამას უყურებთ თვით კრიტიკის კუთხით და ჩვენ მეტი გვინდა და მეტი ფიქრობ, რომ შეგვიძლია. ალბათ აქ მაინც მთავარი პრეტენზია ზუსტად ხარისხზე იქნება, თორემ ხა ჯერერთი 6 მედალი, ეს არის გუნდის ნახევარზე უფრო მეტი და თან კიდე გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამ გუნდში ნახევარი დებიუტანტი იყო და აი ამ დებიუტანტთა დიდმა ნაწილმა მოიპოვა მედალი, მაგრამ ცოტა ალბათ ხარისხობრივად უფრო უკეთესი შეიძლებოდა ყოფილიყო. დებიუტანტებმა, ასე ვთქვათ, ჩვენი მოლოდინი გაამართლეს ფაქტიურად და რამოდენიმე მოჭიდავე, რომლებმაც შედეგს ვერ მიაღწიეს, იქ იყო რაღაც მომენტები, რომელსაც ჩვენ გაგებით ვეკიდებით და ჩვენი თვალით ვნახეთ, როგორი რა იყო ამის მიზეზი. იქ მსაჯების არაობიექტური გადაწყვეტილება იყო 1-61 კილოგრამ წვენით კატეგორიაში, რომელიც საერთოდ ჭიდაობის წესებს ცდება და ნონსენსი იყო. ჩვენ დაახლოებით ეგეთი შემთხვევა გვქონდა ბელარუსიაში ტურნირის დროს, როცა ერთად ჩვენ მოჭიდავეს დამთავრების შემდეგ, ანუ დასრულდა შეხვედრა და იმის შემდეგ მის საჯარი მოკვლა და უწერეს და ამითი ჩვენ დავმარცხეთ. ანუ ესეთი რაღაცები სამწუხაროდ ხდება, დასახვეწია და ჩვენ ამ შემთხვევაში გავხდით ამ არაკომპეტენტურობის სხვერპლი, იმიტომ 61 კილოგრამ წვენით კატეგორიაში თემურაზ ვანიშვილი ძალიან პერსპექტიული სპორტსმენი არის და აი ეს მოგებული შეხვედრა რაღაც ისეთი მიზეზის გამო, რომელიც მიზეზი არ არის წესების მიხედვით, ჩაითვალა და დამარცხება. და საერთოდ რას გეგმავდით? მე მგონი დღეს უკვე შეიძლება ამაზე რეალ ლაპარაკი, თქვა, რამდენს გეგმავდით ფინალის, რამდენ ოქროს მედალს? ჩვენ როგორც ყოველთვის, ჩვენი გეგმა უცვლელი არის ის, რომ უკეთესი ვიდრე იყო მანამდე. შარშანო ჩვენ ქონდა 5 მედალი და სამწუხაროდ არ ქონდა ოქრო. წელს გვაქვს 6 და გვაქვს ოქროც. ასე რომ ამ ნაბიჯ-ნაბიჯ პროგრესის კუთხით კარგად მივდივარ და 6 მედალი ძალიან დიდი ხნის მანძილზე სანატრელი იყო ყოველ ამ სპორტშიც და საქართველოსთვის და უბრალოდ ეხა მივეჩვიეთ და ხშირად მედლების რაოდენობა უკვე 2, 3, 4, ხა წეღანაც მოგილოცოთ თუ არა, ხო შეკითხვა იყო ისეთი, რომ აი მილოცებს თუ ღებულობ 6 მედალზე. Ну ცოტა სასაცილოა, იმიტომ რომ 6 მედალი კი არა, 1 მედალით წავიდა, დავუშვათ საფრანგეთის სულ 2 მედლით წავიდა სამ სტილში, 2 მედლით დაბრუნდა და გმირებად ჩავიდნენ იქ ის გოგუები და ხელში აყვანილი და შემდეგ 2 მედალი 64 მილიონიან საფრანგეთში, მაგრამ თუმცა ახლა საფრანგეთის საჭიდაო სკოლა სხვა არის, ჩვენი სხვა არის და გასაგებია, რომ ჩვენთან ყოველთვის მეტი არის. ჩვენთან უფრო მეტად გვინდა, მაგრამ საფრანგეთში
კომპეტენტური ვარ მაგსაკეთში რომ ვილაპარაკო საფრანგეთის ჩემპიონატზე და იქ სისტემა მეტად გამართული არის ვიდრე ჩვენთან და პირობები რა თქმა უნდა და სპორტსმენს თუ უნდა შედეგის მიღწევაში ეხმარება ყველა ჩვენთან ცოტა სხვანაირად არის შეიძლება გინდოდეს მაგრამ ხელი შემშლელი პირობები იყოს იმდენი რომ გადაგაფიქრებინოს და იქ პირიქით არის თავარია მოინდომე ყველა გეხმარება რეგიონიც ქალაქიც თვითონ ინფრასტრუქტურაც გამართულია სტავლა განაცლებაში ხელი არ გეშლება და ასე შემდეგ მოდით აი ამაზე ბოლოს ვისაუბროთ და მანამ თუ საიდუმლო არ არის მაინც ვინ განიხილება და ჩემპიონობის კანდიდატებად ჩემპიონობის კანდიდატებად ერთ მნიშვნელოვნად რა თქმა უნდა ყოველთვის აქვს მას შანსი და ყოველ მიწის თელავს ოფლიო ხა გენო პეტრიაშვილის შეუძლია და აი მოჭიდავების თვალსაზრისით შეიძლება ვთქვა რომ ეკუთვნის და შეუძლია და ეს ვერაზოს ვერ ვიტყვით რომ აი გენო ჭიდაობს და იქ ოქროს იმედი არ აქვს არ ესეთი რამე არა იმიტომ რომ ადამიანმა დაამტკიცა უკვე თავისი გავლელი გზით რომ სამჯერ მსოფლიოს ჩემპიონი გახდა ზედიზედ და ნუ თავში თვით სპორტსმენისთვის ან ჩვენთვის თუ ჩვენ გვწამდეს და გჯეროდეს ამ სპორტსმენის მე მგონი ამაზე მეტი მიზეზი არ არის საჭირო სამჯერ მსოფლიოს ჩემპიონი ყავს გუნჩი ზურა იაკობაშვილიზეც რა თქმა უნდა ჩვენ გქონდა იმედი დაახლოებით 90%-იანი აი ერთმანეთში როცა განვიხილავდით ვის შეუძლია ოქრო ზურას შეუძლია მაგრამ ზურას ვიცით რომ როგორი ტრამვა ჰქონდა რამოდენიმე წელი გაუცდა და ფაქტიურად ერთი კუნთი გაწყვეტილი აქვს რომელიც არ აღდგა და იმ კუნთის გარეშე ჭიდაობს და ცოტა რთული არის რაღაც 100%-იანი პროგნოზის გაკეთება მაგრამ მისი ბრძოლის უნარიანობიდან გამომდინარე, მისი შემართებისგან გამომდინარე და მისი აი სურვილი რომ უნდა რომ მოიგოს და ეს სიამონება თვითონ როგორი აი საქართველოს ჰიმნის დროს და დროშის გაშლის დროს ხო ადამიანი უბედნიერესი წამები აქვს მაგ დროს და აი ამის რამოდენიმეჯერ უკვე მსოფლიო ჩემპიონი არის ეს ბიჭი 2017 წლის პარიზის მსოფლიო აქვს მოგებული და ის სიამონება ასე ვთქვათ აძლევს ამის მოტივაციას რომ დღესაც იშრომოს მიუხედავად იმისა ის კუნთი საერთოდ გაწყვეტილი აქვს და დიდ ჭიდაობაში ძალიან იშვიათი შემთხვევაა რომ რაღაც აი ესეთი ფიზიკური დეფექტის შემდეგ კიდე ადამიანი ბრუნდება და კიდე შედეგს აკეთებს აი ესეს. თითქმის სისტემატურად აკეთებს შედეგს ჩარშან სოფლიო ჩემპიონატზე მესამე პრიზიორი გახდა და ასე რომ ზურა იაკობაშვილიც ყოველთვის განიხილება როგორც პოტენციური მედლის შესაძლებლობის ვარიანტი. და აი როდესაც აკვირდებოდით, ხედავდით მის ფორმას, მომზადებას, ამ ხრივ ვიყავით კმაყოფილები, ანუ სრულყოფილად შეძლო მან მომზადება, თქვათ ხელის შემშლელი პირობებიდან დაავადდა. ზურა იაკობაშვილსაც შეეხება მისი ესე შრომის მოყარეობა არის ისეთი რამე რომ შეიძლება ახალ თაობას უბრალოდ დასვა და უთხრა რომ აი უყურე როგორ უნდა სამაგალითოა და მისი აი შემართება რომ მიუხედავად ყველაფრისა მაინც ყველაზე მეც ნაკრებში ხა სოფლიო ჩემპიონი არის ეგ არის სოფლიო ჩემპიონი სოფლიოს პრიზიორია რამოდენიმეჯერ ევროპის პრიზიორია ასე შემდეგ და როგორც დებიუტანტი როგორც აი ეხლა რო იწყებს ჭიდაობას ეხლა რო ყველაზე ძალიან უნდა ისე ვარჯიშობს ისე შრომობს ისე იხარჯება და ეგ ლოგიკურიც არის რომ ესეთ ადამიანს უნდა გამოუვიდეს ნორმალურია ну мерц დაავამატებდი რომ ის სამაგალითო არის არა მხოლოდ თქვათ პროფესიონალიზმი და ვარჯიშებისადმი დამოკიდებულებით ზოგადად თავისი პიროვნული ხასიათებითაც ძალიან უბრალო უშუალო ადამიანი არის და საზოგადოება იქნება ეს მედია არასოდეს ამაზე პრობლემა მასთან მე მგონი არავის არ აქვს გენო პეტრიაშვილი თქვენ ბრძანეთ რომ ეს უმთავრესია და მართლაც ჩვენთვისაც ყველაზე უფრო ისეთი გამორჩეული არის და არა მხოლოდ ჩვენთვის მისი და ტაჰაგულის შეხვედრას მთელი საჭიდაო სამყარო წინასწარ დიდი ინტერესით ელოდა და აი გენოს თქვა რომ შეუშალა ხელი უმაღლესი შედეგის მიღწევაში გენომ ზურასთან განსხვავებით ზურა იაკობიშვილისგან განსხვავებით გენოს არ ქონდა მთლიანი ციკლის გავლის საშუალება ისევ ეს ვირუსი საჭეჯიბრო პრაქტიკა ფაქტიურად დიახ კოვიდი ქონდა უკვე მეორედ და სხვადასხვაშორის გენოს პირველადაც რთულად ქონდა მიუხედავად იმისა რომ ყველაზე ჯანმრთელი არის და ყველაზე დიდი და ყველაზე ძლიერია პირველადაც რთულად ქონდა მეორედაც და ფსიქოლოგიურადაც როცა იცი რომ შენ შეიძლება
არ გეყოს ბოლომდე ეს ენერგია და ანუ კოვიდს აქვს ეს ტოვებს ესეთ შეგრძნება სიმპტომებს, რომ მალე დაღლა ენერგიის გამოსვლა უცაბეთა და უცბად რომ დაიღლება ადამიანს და როცა ესეთ დიდ მოჭიდავეს ეჭიდავები როგორც ტახა აგულიარი რომელიც ლეგენდა არის ჭიდავების მეცხრედ გახდა ევროპის ჩემპიონი ხო როცა მას ეჭიდა მაშინ უნდა იყოს 100%-იან ფორმაში და აქ 80%-იანი და 75%-იანი ფორმით რთული არის ესეთი დიდი სპორტსმენის დამარცხება მაგრამ ჩვენ ვიტოვებთ ამის იმედს რომ სადაც საჭიროა ანუ ოლიმპიურ თამაშებს გულისხმობ ძალიან მალე იქნება ერთი მსოფლიო ჩემპიონატი არის შუაში და იმისთვის რომ იმედია ეს გადავა პანდემიას აღარ იქნება და გვექნება მაგის საშუალება რომ გენო შეხვდეს ამ ღონისძიებას ფორმის პიკში და რა თქმა უნდა გენო ისევ რჩება ლიდერად და მსოფლიოს ეხლა ვინც დაინახა ვისაც ჭიდაობა ესმის ყველა იცის რომ ეს დროებითია და ხვალეც რომ შეხვდნენ ერთმანეთს და ზეგაც რომ შეხვდნენ ეს ისევ დიდი მოვლენა იქნება სპორტის გულშემატკივრისთვის და ისევ ესე მოუწმენლად ძალიან ამ შეხვედრას ტახას და გენოს დაპირისპირებას ასე რომ მიუხედავად დღევანდელი შედეგისა იმედი მაინც გვაქვს რომ შემდეგში ჩვენი ჯერი იქნება იმედია მსოფლიო ჩემპიონატზე ტრადიციას არ დაარღვევს და რევანშს აუგებს როგორც ეს ყოველთვის ხდება და ბოლო წლებში ანუ ევროპის ჩემპიონატს აგებს გენო და მერე მსოფლიოზე უგებდა ყოველთვის მას კი მაგრამ ეს მოლოდინები ისე ცოტა ისე მოქმედებს პასუხისგებლობა გენო პასუხისგებლიანი პიროვნებაა და ამდენი მოლოდინი ამდენი ხალხი რო ყველა ელოდება თვითონაც ამითი ცოტა ასე ვთქვათ ერთი მხრივ შეიძლება ეს мотиваციას აძლევდეს, მაგრამ მეორე მხრივ როცა იცის რომ კოვიდი გადაიტანა, ვერ ივარჯიშა, ვერ მოემზადა, ფიზიკური გზბორი ვერ გაიარა და შეკრება ვერ გაიარა და აი შეჯიბრები გამოტოვა ამის გამო, ანუ სასტარტო შეჯიბრები წელს პეტრიაშვილს არ უჭიდავია ამ ამოწყობის გამო რომ იცის ეს ყველაფერი და პლუს ეს პასუხისმგებლობა და ეს მოლოდინი ამ ხალხის ეხლა ქართველები ჩამოდიან სულ დაყვებიან გენოს თავისი მეზობლები, მეგობრები, ოჯახის წევრები და აი ეს პასუხისმგებლობა და ის რომ არ არის 100%-იან ფორმაში უფრო თუდად მუშაობს ამ შემთხვევაში და ანუ დაგ ცოტა ფსიქოლოგიურ და მენტალურ პრობლემასთანაც ხო არა გვაქვს საქმე ანუ ფსიქოლოგიურად კი ჩემპიონი ადამიანი რომელიც არის ჩემპიონის ფსიქოლოგიის მან აუცილებლად ზუსტად ისე ვიქტრიალდებით რომ მან უნდა იცოდეს რომ მას ეს მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ ეს მიაღწიოს და როცა იცის რომ ყველაფერი ვერ გააკეთა რაღაც ხელშემშლელი მიზეზების გამო რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურადაც ვერ იქნება მომართული სიცხლის ბოლო წვეთამდე და საბრძოლველად ეს ნორმალური მომენტია სპორტში ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები და უბრალოდ ჩვენ აი როგორც იტყვი მთავარი მწვრთნელი გიორგი ანტებელიძე ცივნიაოს არაკარებს აი პირდაპირ მნიშვნელობით ცივნიაოს არაკარებს ხოლმე ბიჭებს აი ამ დროს მზადების პერიოდში და იმედია შემდეგი მზადების პერიოდი სრულყოფილად ჩაივლის და სრულყოფილი იქნება ყველასათვის ვისაც შეუძლია შედეგის გაკეთება და შედეგის არ დააყოვნებს ამ შემთხვევაში ეს შედეგი ლოგიკურია. თუმცა ახლა მე მახსენდება ტახასთან წაგებული წინა შეხვედრები და ეს თითქმის ერთნაირი სცენარი წარიმართა ყოველთვის ეს შეხვედრა, ანუ ტახა თითქმის არაკეთებს არაფერს, ცდილობს უბრალოდ რომ ამასაც არ გააკეთებინოს და თავისი შანსი გაბატონოს. ეხლა რაც შეეხება თუმცა ამ შემთხვევაში ცოტა მეტად გაუთამამდა უკვე ბოლოს და ბოლოს ტახა. გეტყვით მაგასაც ანუ ჭიდაობა კიდაობას რა უნდა ფეხის წაუკრაო და ესე არ არის რა ეს სიმღერაში ხო და ჭიდაობა არის ნაზავი სტრატეგია, ტექნიკა, ტაქტიკა და რა თქმა უნდა ილეთების ბაზა და სწორად დაალაგებული ჭიდაობა. ამ შემთხვევაში ცოტა უხერხული არის მისი ჩვენი მოწინააღმდეგის ქება, მაგრამ მან სწორი ტაქტიკა აარჩია. ტაქტიკა ჩვენ სწორად ჰქონდა შერჩეული შესაძლებლობები არ ჰქონდა ამის განსაკუთრებულად, ნაკლები შესაძლებლობა ჰქონდა, თორე ტაქტიკაზე ნამუშევარი ჩვენს ჰქონდა, მაგრამ ტახას აქვს ესეთი აირჩია ესეთი ტაქტიკა, რომ ეუხეშოს და როცა ადამიანმა იცის რომ ამას შეიძლება არ ეყოს თუ თქვა შეიძლება ვერ ნუ არ არის 100%-იან ფორმის პიკში მაშინ მისი წყობრიდან გამოყვანა ნერვების მოშლა სასაცრო ზახით ეგ უფრო ადვილი არის როცა
მან იცის თავისი მზადების მინუსები. Da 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 ham story taktika erchia euxesha titi gadautriala cha miartqa muartqa da akhidan ukve is dalagebuli dalagebuli scenari airia anu story iqo misim khridan nu chven ratkomonda shemdegistvis da upirispirebt mas karg formaza danarcheni genos veraprituri jobia danarcheni is თუკი გენო იქნება ფორმაში ქართული მაყურებელი აუცილებლად კიდევ იზეიმებს და კიდევ გაიხარებს ამ მისი ჩემპიონობით. და საინტერესოა ეხლაც რა დავალება მიეცი ტახასთან საჭირო. ფული არის ჩვენ ზუსტად ეგ სცენარი ვიწინასწარმეტყველა და იყო ამაზე საუბარი რომ ტახა აუცილებლად იჭიდავდა უხეშიდაობას ტახა აუცილებლად ეცდებოდა მისთვის რაღაც შეუმჩნევლად დაერღვია დაერღვია ანუ საჯისგან შეუმჩნევლად დაერღვია წესები ასე თქვა და ამისთვის რომ მზად ყოფილიყო რომ არა ყოლო და რომ არ ნერვები რომ შეენარჩუნებია შვიდად და ეჭიდავა თავის ჭიდაობა რომელიც არის შემტევი ჭიდაობა მაგრამ ყველა შემთხვევაში მეორე პერიოდში მაინც რადგან თვითონაც იცოდა და ჩვენც ვიცოდით რომ შეიძლება მთლიანად ანუ ეს 6 წუთი მალე გადის მაყურებლისთვის მაგრამ ვინც ლეიბზედგას იმათვის ეს არ არის თლათ ისეთი 6 წუთი ანუ გადასანაწილებელია ენერგია და პეტრიაშვილს ამ შემთხვევაში რაც შეეძლო ის ანუ უფრო მეტი შეტევა იქონდა ასე თქვა განხილული იყო რომ მეტი შეტევა უნდა ყოფილიყო მაგრამ ყველაფრიდან გამომდინარე აი რაც წეგან ვისაუბრეთ აქედან გამომდინარე ამის საშუალება არ მიეცა და სამწუხაროა მაგრამ ეგ მაინც ჩვენი დიდი ჩემპიონია ჩვენი ქვეყნის საამაყოშვილია და ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება ისევ ველოდებით მისგან უმაღლესი სინჯის მედლებს ბატონო ლევან ბრინჯაოს მედალოსნები ხა ყველა აღსანიშნავი არის მაგრამ მე განსაკუთრებულად და გამორჩეულად მინდა გითხოთ მირიან მაისურაძეზე აი ასეთი ჩემი გადასახედიდან ასეთი რაღაცა გაწონასწორებული ჩამოყალიბებული მშვიდი აუღელვებელი სპორტსმენი ძალიან იშვიათად არა თუ დებიუტანტი გამოცდილიც კი პლუს ჭიდაობის კარგი ხარისხი კი მირიან მაისურაძე მე მაინც ყველაზე მეტად ხასიათი მომეწონა მაშინ მირიან მაისურაძე სულ ერთი შეცდომა დაუშვა ნახევარფინალურ შეხვედრაში სულ ერთი როცა როცა იყო დაწინაურებული და გადავიდა შეტევაზე რომელიც აღარ იყო საჭირო თვითონაც იმ წუთას რო გამოვიდა იმ წუთას თვითონაც შეამჩნია არის მოჭიდავეთა კატეგორია რომელიც დაუშვათ შეცდომას დაუშვებს მე გახსნა გიწევს და კიდევ ფიქრობს რომ არ არის ეს შეცდომა და ვერ მიდის იქამდე რომ აი იქ შეეშალა და ეს ბავშვი ძალიან ამ ხრივ ძალიან ასე ვთქვათ კარგი სამუშაო არის, როცა თავის შეცდომა თვითონვე დაინახა, მალე უბრალოდ ისი ახლოს დაინახა მოწინააღმდეგის ფეხი, რომ ინსტინქტურად წავიდა და იქ დარჩა, იქ ვერ შეასრულა ბოლომდე, თორე ფაქტურად ეს ნახევარფინალი იყო მისთვის ფინალი. მას რომ ეს ნახევარფინალი დაუშვათ მოეგო, ხო, დიდი ალბათობით ოქროს მედალს აიღებდა. იმიტომ რომ ფინალში უკვე არ იყო ისეთი ძლიერი მოწინააღმდეგე, როგორც ნახევარფინალში. მისია დადებითი და თქვა სუსტი მხარები ანუ რა შეიძლება ისი დადებითი მხარი არის ის რომ არის შრომის მოყვარე და არის ის რომ სურვილი ჩემპიონებს ამ ჩემპიონის ფსიქოლოგია რომ ყველაზე რთული რაც არის ადამიანი მოიყვანო იქამდე რომ მას ეს უნდოდეს ამ ეტაპს ამ საკითხში ეს ბიჭი ხუებზე წინ არის იმ თვალსაზრისით რომ მან იცის რაც უნდა ამისთვის რა თქმა უნდა ძრელიზატვალ დავალებასაც ითვალისწინებს, შენიშნასაც ითვალისწინებს და შრომობს და თავს არ არიდებს სირთულეებს. ეს არის ასე ვთქვათ დიდი პლუსი, რომელიც პატარა მოჭიდავეს აქცევს დიდად. პლუს ფიზიკურად აღნაგობით სიმაღლე ძალიან. ხო, აღნაგობაც ისეთი ზედმეტი არაფერი არ აქვს, ასე ვთქვათ, არც წონა არც. ირიქით შეიძლება ცოტა კუნთოვანი მასის ხარჯზე ცოტა კიდევ მოიმართოს. კი, მაგრამ ესეთი აღნაგობის მოჭიდავეები გვახსოვს ჩვენ ისტორიაში როგორ იყვნენ და შედარებით რთული, ასე ვთქვათ, რთული მოწინააღმდეგეები არიან თავიანთ კატეგორიაში, თუმცა ძირითადად მას უწევს თავისებე დაბალ და თავისებე ფიზიკურად ძლიერ მოჭიდავებთან ჭიდაობა, მაგრამ ფიზიკური სიძლიერე ადვილი შესავსებია თავარია აი ისაც წეგან თქვი რომ სურვილი იმისა რომ მივიდეს ანუ ხასიათი. ხო, ხასიათი.
აი ხა თქვენც ბრძანეთ რომ ილეძე შევინდა იქ სადაც არ უნდა შესულიყო და ეს სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ჩვენების შემთხვევაში. ამ პრობლემას მაინც როგორ შეიძლება ეშველოს, რა უნდა დაგეგმოს? ეს ინსტინქტური ეს ის მაგრამ უცხოელებს რატო არ მოძიეთ? სტუნება იყო რა, როგორ არ მოძიეთ? მოძიეთ და ასე ასეთ შემთხვევაში მე მგონია როგორ ხარ? ხო, ეხლა ამას ჩემი აზრით ეს მაინც გამოუცელობის ბრალი იყო, ისი ახლოს დაინახა პოზიცია რომ იფიქრა რომ აი ამასაც დავამატებ, მაგრამ არ იყო საჭირო. აი ამ შემთხვევაში შევეშოთ, აი ზოგადად რაღაცა მე მაინც მეჩვენება რომ ჩვენება თითქოს დროის გაყვანაზე ჭიდაობა უნდა ის რომ ანგარიშის შენარჩუნებაზე ჭიდაობა უნდა ის. კი, მაგრამ ორგანიზაციის გაყვანაზე ესე ანგარიშის შენარჩუნებაზე ჭიდაობა, ანუ დროის გაყვანაზე ჭიდაობა ჩემი გადმოსახედიდან ერთადერთი ყველაზე სწორი გზა არის შეტევა. შეტევა არის ყველაზე კარგი თავდაცვა. როცა და უბრალოდ აქტიურად უნდა იპასიურო, ესე იგი ესეთი გამოთქმა არ ჭირდება. ამაში აბსოლუტურად გეთანხმები. აქტიური პასიურობა, როცა შენ მოწინააღმდეგე გონია რომ შენ კიდევ მეტი გინდა, შენ არ გაჩერდი. თუ მოწინააღმდეგე დაგინახა რომ შენ გაჩერდი, ჩაიკეტე და უყურებ დროს და არაფერს აღარ აკეთებ, იქ უფრო ადვილი მოსატყუებელია, იმიტომ რომ შეტევა ერთი მხრიდან მეორე ერთს გაჩვენებს, მესამე კომბინაციაში აიჭრები და მაინც რაღაცას გაუშვებ და როგორც მოხდა 74 კგ კატეგორიაში ფინალში ლეგენდარული მოჭიდავე ფრანკ ჩამიზო და შეხვდა სლოვაკეთის ახალეთ მოჭიდავე სალკაზანოს, ხო, და აი ზუსტად მან დაუშვა ჩამიზო, მიუხედავად იმისა რომ ძალიან მაღალი კლასის მოჭიდავეა, ის შეცდომა დაუშვა რომ ჩაიკეტა და დაკმაყოფილი და იმაღებული 5 ფულით და ბოლო ნახევარ წამში წააგო შეხვედრა. შარშან პირიქით სალკაზანოვი დაწინაურებულიყო და ეს დაძდევდა ფულის ასაღებად და ვერ აუღო წელს პირიქით, მაგრამ რომ ავიღოთ სტატისტიკურად სალკაზანოვის ჭიდაობა და მისი ჭიდაობა 90-10-ია შანსი. ანუ ჩამიზოს უნდა მოეგო 80, მაგრამ აი ზუსტად ამ ბრძოლის უნარიანობა, ზურას ამ არასწორად შერჩეულმა ტაქტიკამ ჩამიზოს ხრიდან და ბრძოლამ ბოლომდე, ბოლო წამამდე სარკაზამის ხრიდან დადო ის შედეგი, რაც დადო. ამაში გეთახმებით, ხო, პასიურ დაცვაში ჩადგომა არა, მაგრამ ახლა ესე 16 წამში რო ამ ხელა ტურნირის ფინალს ვაგებთ, იქ 22 წამშიც მახსოვს ხები. თამწვრთელი უყურის რომ არ შეხვიდე ილეძე, მაინც შევიდა ილეძე და 4 ხულიანზე. კი, არის ეს მომენტი, რომ როცა დაუშვათ დაღლილი არის და თვითონ ესე გონია, რომ შენ კი ეუბნები ამას, მაგრამ თვითონ გონია, რომ ესე და დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას და ხშირ შემთხვევაში უფრო მეტ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სარია, იმიტომ რომ გარედან უფრო კარგად ხედავთ ჩვენ და გარედან უფრო კარგად ჩანს ჩვენ, მიუხედავად ორი ადგილისა, ესე იგი სეკუნდანტი, რომელიც სეკუნდირებას უწევს წინ თავარი მწვრთნელი და უკან მეორე მწვრთნელი, ამ შემთხვევაში მესამეც ხან მე ხან სხვა მწვრთნელი არიან ტრიბუნის იმისეთ ადგილას განლაგებულები, რომლებიც ხედავენ ყველაფერს უკეთესად და ერთმანეთთან ესეთი კონსულტაცია წამიერი ხდება ხოლმე, როცა რაღაც პროტესტი არის შესაძლებელი. ანუ ჩვენ უფრო კარგად ხედავთ გარედან იქ რა ხდება და რა, ვიდრე შიგნით ის მოჭიდავით, რომელიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებას და სამწუხაროდ ცდარს. Ну, ხშირ შემთხვევაში. Ну, то есть დანარჩენი ბრინჯაოს медаლოსნებიდან ხომ არ იყო რომელიმე შემთხვევა ისეთი, როცა ცოტა უფრო მეტი შეეძლო? ცოტა უფრო მეტი. თითქმის ყველაფერი ლოგიკურად დააჯდა იქ. გამყრელიძე, ვლადიმერ გამყრელიძეს უნდა ეჭიდა ფინალი. აი ეს ამას გამოყოფეს ახალგაზრდა სპორტსმენი არის, რომელმაც უკვე თავის განაცხადი გააკეთა და დაგვანახა რომ ამ მას შეუძლია დიდი ჭიდაობის ჭიდაობა, დიდ მოჭიდავეებთან. ბუდიში გაწყვეტინებთ, გავითვალისწინოთ რომ მან წონა შეიცვალა, გადავიდა ზედა წონაში. მოზარდი არის და ნელ-ნელა შეიძლება კიდევ ისე ასეთი შედეგი გააკეთა. და ვლადიმერ გამყრელიძე ჩვენ შეკრებაზე მაგალითად ყოველთვის აღნიშნავდით რომ ერთ-ერთი იყო რომელიც დაუღალავად შრომობდა. აი დაუღალავად ყველა დავალებას ასრულებდა და არაზოს არ ქონდა მცდელობა რომ რამე დავალებისთვის თავი აერიდებია. შედეგმაც არ დააყოვნა და ეს ლოგიკური არის, იმიტომ რომ მას ძალიან უნდა რომ იჭიდაოს, ძალიან უნდა რომ მოიგოს და ძალიან უნდა რომ წაიწიოს წინ თავის კაი. მას ეს მისთვის ეს მისი პროფესია. თან პოტენციალი შეუძლია. ვლადიმერს შეუძლია, დიდი ჭიდაობის ჭიდაობა
ძალიან ახლო მომავალში უკვე შეგვიძლია სოფლიო მედალზე ანუ იმედი გვაქვს. სოფლიო მედალზე ეჭიდება. ანუ იგივე ბუჯიაშვილისთვისაც ეს მაქსიმუმია. ბუჯიაშვილი უფრო გამოცილი მოჭიდავია და ბუჯიაშვილი მაგალითად ამ წინა ბლოკში ჩვენ ვილაპარაკეთ ადრე რომ საკლუბო სისტემაშია ჩართული და რა თქმა უნდა იქ აი ამ საკლუბო სისტემა იმ ხელა გამოცილება შეეძინა რომ უკვე ჩამოყალიბდა როგორც ჩამოყალიბებული გაწონასწორებული მოჭიდავე და იქ შეცდომა რაც ბუჯიაშვილმა დაუშვა აზერბაიჯანელ მოჭიდავესთან ისე მოხდა რომ აი კომბინაციაში აიჭრა და უკვე პარტიიდან ფაქტურად ვეღარც ადგა ისე დამთავრდა ეს შეხვედრა და მიუხედავად იმისა რომ მის ამ აზერბაიჯანელის მომგებისთვის ბევრჯერ აქვს მოგებული იმ ლიგაში. ანუ ესეც ახლოს იყო სხვა სინჯის მედალთან. მაგრამ იქ ის შეხვედრა რა თქმა უნდა უშანსოთ იყო ის რომელიც წააგო, მაგრამ თუ სწორად წავიდოდა ტაქტიკურად სტრატეგია სწორად წავიყვანდით იმ თავიდანვე, უბრალოდ იქ ისე მოხდა რომ პარტერში უკვე იმან აზერბაიჯანელმა თავისი კოზირი რაც იყო რომ პარტერში არის ძლიერი და აღარ გაუშვა და ყველაფერი ჩადო რომ დაესრულები აშკარა ოპერატესობით და თორემ რომ ყოფილიყო სცენარი ზო განვითარებულიყო სხვანაირად ფიქრობ რომ ბუჯიაშვილიც სხვა სინჯის მედალს და მოგვიტანდა ან ოქროს ან ვერცხლს, მაგრამ ამაზე უკეთეს რომელიც აიღო. რა თქმა უნდა ამისთვისაც მადლობა და ესეც სასიხარულოა, მაგრამ ბუჯიაშვილის დონის სპორტსმენს, რომელსაც აქვს დიდი გამოცდილება, მას ან საკლუბო პრაქტიკა აქვს დიდი, გერმანიაში წლებია დადის და აი დიდ მოჭიდავებთან უწევს ჭიდაობა. რა თქმა უნდა, იქ ერთი შეხვედრა საღამოს მეტი არ არის, მაგრამ ამ დონის სპორტსმენს უკვე აქვს უნდა კონდეს პრეტენზია უფრო მაღალი სიჯის მედლებისთვის და იმედია მაგის შანსიც მოგვეცემა. ბექალომთაძე, მსოფლიოს ჩემპიონი ჩვენი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი გაცვლილება. აქ რა მოხდა, რამ შეუშალა მას ხელი წარმატების მიღწევაში? ბექალომთაძე ჩვენი დამსახურებული სპორტსმენი არის, მსოფლიოს ჩემპიონი და ძალიან ესეთი სამაგალითო გამორჩეული საჭიდაო სტილის ტექნიკური ძალიან რომ თქვათ სიმართლე 65 კილოგრამი წონითი კატეგორია მისთვის ფაქტიურად სადებიუტო იყო მან ბოლოს ალიცენზიო ტურნირი ჭიდავა ერთხელ ეგ იყო 65 დანარჩენი მის 61 კილოგრამი წონით კატეგორიის მოჭიდავე და აიწია წონით კატეგორია შეიცვალა ფაქტიურად თავის მოწინააღმდეგეებს არ იცნობს და მან ზუსტად როლი მაგანი თამაშა რომ მაქსიმ კალუსტანი რომელიც არის მოლდოვეთის სახელით მოასპარეზე ათლეტი რომელიცაც მე ვიცნობ და სამი წელი ჩემ მე მყავდა კლუბში და ვიცი რა პოტენციის საფრანგეთის კლუბზე საუბარია გერმანიაში მუშაობდი და იქ ყავდა და ბექასთვის სავარაუდოდ ეს არ წესით არ უნდა ყოფილიყო დიდი სირთულე მისი გადალახვა და იმის გამო რომ ის არიცნობდა თავის არიცნობს თავის წონით კატეგორიის მოჭიდავებს ანუ არიცნობს ვიგულისხმება იმით რომ არ უჭიდავიათ ერთად და არიცის ვერ გძნობს მათ როგორც პოტენციურ მოწინააღმდეგეებს აი ამან ითამაშა როლი და იქ 2-3 მოძრაობა რომელიც ჩაეშალა და ვერ მიიყვანა ბოლომდე ამ განაპირობა ის რომ ფაქტიურად გასარისკი გაუხდა რაღაც მოძრაობა რომელიც სამწუხაროდ ჩვენ საჩვენოთ არ დასრულდა და გაიზარდა ანგარიშში სხვაობა და ანუ ასე ვთქვათ სამუშაო არის რა თქმა უნდა რომ ბექამ ამ წონით კატეგორიაში დაიმკვიდროს ადგილი და მას პოტენციალი აქვს ამისი ნებისმიერი დიდი მოჭიდავისთვის ამ წონით კატეგორიაში ღირსეული მოწინააღმდეგე არის ბექალომთაძე მაგრამ ნუ ახლა ეს არ გამოვიდა რა ვერ წავუვიდა ჭიდაობა როგორც უნდოდა შემდეგისთვის ესეც გამოსწორებადია, იმიტომ რომ ბექას აქვს იმხელა კლასი, რომ უბრალოდ განწყობა, სწორად სტრატეგიის შერჩევა და შემდეგიც არ დააყოვნებს. ელიზბა როდიკაძე ჩვენი ნაკრების ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამოცდილი წევრი, საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენიცა. მასზე თქვათ რა გათვლები კეთდებოდა? ელიზბას ყველაზე დიდი შანსი ჰქონდა ახლა, რომ თავის კარიერაში აეღო ოქროს მედალი. მას ეს შეუძლია. ყველამ კარგად ვიცით ჩვენც და მსოფლიოშიც რომ ელიზბარს შეუძლია
ნებისმიერი მოჭიდავის მოგება თავის წონით ნებისმიერი ლიდერის თავის წონით კატეგორიაში ოლიმპიური ჩემპიონი ამერიკელი თუ აზერბაიჯანელი ყველა სათითაო და ორ-ორჯერ და სამ-სამჯერ ყავს დამარცხებული რაღაც სხვადასხვა ეტაპებზე მაგრამ ამჯერად ელის ბარსაც როგორც რაღაც არ ეყო ზუსტად აი ეს ფიზიკურად ეს ვერ გარისკა შეტევების განხორციელება და შემოინახა ბოლოსთვის. ანუ სტრატეგია ჩემი გადმოსახედიდან სტრატეგია შეარჩია არასწორად, მიუხედავად იმისა, რომ მწვრთნელებს სხვა ხედვა ჰქონდა და მაინც თვითონ თქვა, რომ ესე ვგრძნობ თავს, რომ მე აი ამ პერიოდში ამას გავაკეთებ და ამას გავ, მაგრამ სცენარი იყო მისივე დაწერილი და ამ შემთხვევაში არ გაამართლა. შემდეგისთვის სავარაუდოდ ისევ ჩვენ სცენარზე გადმოვა და ისევ იშრომებს მოემზადება და ჩემი აზრით ჯერ საღამო არ არის რო ვთქვა, რომ წავიდეს და დაიძინოს. თქვენ მწვრთნელები დაეთანხმეთ რა მისგეგმას, ანუ არ ურჩევდით რო ვთქვა ეს არის. თვითონ ესე გრძნობდა თავს, რომ აი ამას იმ დავალებას, რომელსაც ჩვენ დავუშვათ მივიცემდით, ვერ შეასრულებდა ის ეზერ მიწევნით და ამიტომ და რეზერვა თავისი ენერგია რაღაც რამოდენიმე შეტევისთვის იმის მიწურულს რა ვიცი პირველი პერიოდის მეორე პერიოდის დასაწყისში აი სულავაზეც მინდა რომ კი ბატონო გიორგი სულავა ძალიან ცათი მებრძოლი ბიჭია და გიორგი სულავა არის არასტანდარტული მოჭიდავე არის ძალიან ელასტიური ძალიან არაორდინალურ მოძრაობებს აკეთებს რომელიც სიურპრიზი არის მისი მოწინააღმდეგეებისთვის და მას ჯერ ასე არავინ არ იცნობს რომ აი ეს მოძრაობები ვიღაცა გძნობდეს უკვე წინასა. დაახლოებით ჩამიზო ფრანკ ჩამიზო რომელიც არის ესეთი გამოჩენილი მოჭიდავე, მას ესე პირველი შეხვედრა შედგა ეს ორი ერთმანეთს შეხვდეს. ხო. ეგრეა, ხა ევროპის ჩემპიონატი არის და ან თავში ან შუაში ან ბოლოში უნდა შეხვდე ისეც ვინც არის უკვე ხო მაგრამ თლათ დასაწყისშივე ცოტა ამედანი იყო კი ბატონო და ნუ იქ იყო ახლოს მაგრამ მერე უკვე ბოლოს უკვე მეორე პერიოდის შუაში უკვე დასასრულს უკვე გაუშვა ერთი გდება ისეთი რომელიც ამოკაჩვაც უკვე ამ დონის სპორტსმენთან ცოტა რთულია და ნუ არა უშავს ეს დებიუტი იყო მისთვის დიდებში და ბრინჯაოს მედალიც ძალიან დიდი შედეგი არის ყოველ შემთხვევაში სომეხ მოჭიდავეს მე ბრინჯაოს მედლისათვის ბრძოლაში ღირსეული წინააღმდეგობა ძალიან მრავალფეროვანი და ლამაზი ჭიდაობა შემოგვთავაზა მაყურებლის დიდი სიმპათია დაიმსახურა აპლოდისმენტები და ჭიდაობის მოყვარულები გაახარა კიდევ აი ლამაზი მოძრაობებით დიდი ანგარიშით მოუგო თან სახიფათო მომენტშიც მოყვა თვითონ თითქმის დამთავრებული შეხვედრა თითქმის წააგო და მე ისევ შემოადრელ და კი და ნუ ეს არის ჭიდაობის ლაზათი და ხიბლიც ეს არის რომ არაფერი არ არის უეჭველი და აი ამ სარისკო მომენტებში და ასეთ სახიფათო მომენტებში რა თქმა უნდა ადრენალინი და მაყურებლისთვის ეს არის სანახაობა რომელიცაც რის გამოც უყვართ ჭიდაობა ესეთი ჭიდაობა როგორც გიორგი სულავა მიჭიდა და ის ყოველთვის ასაკობრივი ნაკრებებიდან გვახსოვს ყოველთვის ასე ჭიდაობს ლამაზ და ძალიან ტექნიკურად თვალსაჩინოდ. თუმცა მე მგონი ცოტა ხასიათი შეიძლება ზოგჯერ შევაკაოთ კიდევაც უნდა მისი ემოციები. ცოტა ზედმეტად ემოციური მე მგონი არის ჭიდაობის დროს. ჭიდაობის დროს უნდა იყოს ნაკლებად ემოციური მე თქვენ გეთანხმებით და ჭიდაობის შემდეგ ემოციების გამოხატო პირიქით უფრო სახალისო და სამხიარულო და სასიამოვნო არის. ესეც მოუვაგა პრაქტიკასთან ერთად, რადგან ეს მისი დებიუტი იყო დიდ შეჯიბრებაზე, დიდ ჩემპიონატზე პირველად მიიღო მონაწილეობა დიდებში და ის ემოციების რამოდენიმე წება ცოტა რთული გასაკონტროლებელია მეტუმეტეს დასავლეთ საქართველოს კვიზრისთვის რომლებიც ემოციებით ცხოვრობენ ძირითადად და ძალიან ყველა შემთხვევაში მაყოფილები ვართ მისი ამ შედეგით
რა თქმა უნდა ჩვენ მეტი გვინდა და ჩვენ ვიცით რომ მეტი შეგვიძლია და ვინაიდან ვიცით ამისათვის შრომობთ და გვინდა რომ ჩვენი პროგნოზები, ჩვენი ხედვები რომ აი ამ ბიჭს შეუძლია დიდი ჭიდაობა ეჭიდაოს, რაც შეიძლება მალე გამართლდეს და ლაპარაკად არ დარჩეს. ტარზან მაისურაძე ახალგაზრდებში მსოფლიოს ჩემპიონი, ძალიან კარგი მოჭიდავე, კარგი სპორტსმენი, საქართველოს ჩემპიონატზეც დამაჯერებელი ჭიდაობა ჩვენა. მასთან რა იყო ის შემშრდელი მიზეზი? ტარზან მაისურაძეს ჭიდაობა რომ გამიხილოთ, ტარზან მაისურაძე პირველი შეხვედრა დაამართა მსოფლიოს ფინალისტი სლოვაკეთის სახელით მოჭიდავე, წარმოშობით ოსი არის, მაკოევი, რომელიც არის ერთ-ერთი ძლიერი მოჭიდავე და რომელიც თითქმის ყოველ წელიწადს კვარცხლბეკზე ხედავთ მაკბიჩს და პირველი შეხვედრა მოუგო ყველაზე ასე ვთქვათ უხერხულ და ძლიერ მოჭიდავეს. ჩემი აზრით ალბათ უფრო ემოციური მეორე შეხვედრისთვის განწყობა შეუშალა ზუსტად ამან ხელი, რომ ძლიერი დაამარცხა და ფაქტიურად მოდუნდა. და იმ 40 წუთში რომ მეორე შეხვედრამდე რაც დრო ჰქონდა, ვეღარ განეწყო საბრძოლად და გაატარა ისეთი შეტევები გაუშვა, რომელსაც ტარზან ვაისურაძე ფაქტიურად იმ პოზიციაში ძლიერი არის. მაგრამ ის პოლონელიც ევროპის პრიზიორი არის რამოდენიმეჯერ, არ არის ცუდი მოჭიდავე, რა თქმა უნდა. მაგრამ უკეთეს ჭიდაობას ველოდით და უკეთ თვითონაც იცის, რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე შეცდომით ჭიდაობა, განწყობით დაწყებული, ტაქტიკით დამთავრებული, რომ ამდენი საშუალება არ უნდა მისცემ მოწინააღმდეგეს, მე რთულია დაწევა, დიდ ჭიდაობაში ხა პატარებში კიდე შეიძლება რომ რაღაც ჩაიჭიროს რაღაც მომენტში და ამოუკაჩო, მაგრამ დიდ ჭიდაობაში ყველა იცის თავის აღებული ქულის ფასი. ბატონო ლეონ, ხა მსოფლიო ჩემპიონატი შესარჩევი ციკლი იწყება პრაქტიკულად და შესაძლოა ისევ მოხდეს რაღაც საკადრო გადაადგილებები ნაკრებში. მე მინდა კითხოთ კენჭაძეებთან დაკავშირებით რა ხდება? როდიდან ჩაერთვებიან ისინი? ან ეხლა თქვათ ამერიკაში რა მიზნით არიან წასული, გვარჯიშობენ თუ რა ხდება მათთან? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ უფროსი კენჭაძე არის დროტადრო არის ამერიკაში და ვარჯიშობს და მას ლეიბზე ხედავენ და აი ფრანკ ჩამიზო მაგალითად გვითხრა რომ ჩემთან ერთად ვარჯიშობსო. ნიკა კენჭაძესაც შეეხება ეს მისი გადასაწყვეტია, როდიდან ჩაერთვება და რას მოიმოქმედებს. ყველა შემთხვევაში ჩვენ არა გვაქვს მაგის ფუფუნება რომ ვინმე ან ჩამოვწეროთ ან არ დაუშვათ ან ჩვეულებრივად როცა იქნება როცა ჩაერთვება კონკურენციაში მასზეა ყველაფერი დამოკიდებული და როდიდან იქნება ეს ალბათ მას უნდა ვკითხოთ. მე პირადად ინფორმაცია არ მაქვს როდის ჩაერთვება მაგალითად ნიკა ან ავტო კენჭაძე ნაკრებში კონკურენციაში. ისინი უდაოდ არიან ლიდერები, უდაოდ არიან ჩამოყალიბებული მოჭიდავეები, მაგრამ მათი პირადული ცხოვრება ან პირადული გადაწყვეტილებები ჩვენთვის ჩვენ რასაც ესენი გადაწყვეტენ ჩვენთვის მისაღებია. თუ მოვლენ რა თქმა უნდა აქ ვარ და მოვიდნენ, თუ არ მოვლენ მათი საქმე თვითონ უკეთ იციან ალბათ. ასე რომ ნიკამ დაისვენა ეს სეზონი როგორც ვიცით, იმიტომ რომ მოუწია მან 23 წლამდე და იჭიდავა ბოლო 3-4 წელიწადი ისეთი ორ ასაკობრივ კატეგორიაში ჭიდაობდა და ძალიან ბევრი შედეგი და ძალიან ბევრი შეჯიბრი და ეს ემოციური დატვირთვა მოუწია და სრულიად გასაგებია თუ კი მან მოინდომა თავშად ერთი სეზონის გამოტოვება და დასვენება. მათი კონკურენციაში ხილვა პირიქით მივესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან საინტერესო საუბრისთვის. მე მინდა გისურვოთ წარმატებები უკვე მომავალ შეჯიბრებებზე, უპირველესად მსოფლიოს ჩემპიონატზე, რომელიც წლევანდელი სეზონის უმთავრესი სპორტული ღონისძიება იქნება ჭიდაობებში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ამ საქმიანობისთვის, რაც თქვენ ეწევით. ფაქტიურად ერთ-ერთი ნათელი წერტილი არის ჭიდაობის წინახაზზე წამოსაწევად სპორტის განვითარებისთვის და მადლობას მოგიღეთ ამისთვის. დიდი მადლობა. კარგ ამზადებოდეთ ნახვამდის.